საქართველოში არჩევნების პროცესი მიმდინარეობს და მას პირდაპირ დაემთხვა კონფლიქტი ყარაბაღში. ეს დამთხვევა, ეს რეზონანსი, ესე ვთქვათ, გარკვეულ აზრებს, ფიქრებს აღძრავს, რომელიც მინდა რომ გაგიზიაროთ. მე ვფიქრობ, ამ კონფლიქტმა კარგად აჩვენა ერთი რამ, რომ ის პროგრამები, რომლებიც გააჩნიათ ძირითად სუბიექტებს, ყოველ შემთხვევაში, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ კარგად იქნება წარმოდგენილი პარლამენტში, მათი პროგრამები გადახედვას მოითხოვს იმ გაგებით, რომ არავის არაფერი არ აქვს ნათქვამი საქართველოს, ასე ვთქვათ, სამხედრო ძლიერებაზე და ქართული არმიის გაძლიერებაზე ლაპარაკი არსად არ არის. თქვენ წარმოიდგინეთ, ისეთ პოლიტიკურ სუბიექტებშიც კი, რომელთაც სახელში აქვთ სიტყვა სტრატეგია. ჩვენ როგორ ჩანს გვავიწყდება, რომ საქართველო კავკასიის ცენტრში მდებარეობს. კავკასია კი ჯერ ერთი ფეთქებათაშიში რეგიონია, უკვე დიდი ხანია, ეს ერთი. და მეორეც, ჩვენ არა მარტო დასავლეთი გვეპატიჟება, არც ისე აქტიურად ჩვენში, რომ ვთქვათ, არამედ სამხრეთიც გვითრევს, სამხრეთიც, ანუ კონფლიქტური რეგიონი. ყარაბაღის კონფლიქტი და ეს კონფლიქტი არ გავს წინა კონფლიქტებს მოგეხსენებათ, ეს უფრო სერიოზული წამოწყებაა, მონიშნავს სწორედ იმ ვექტორს, რომელიც ყველაზე მეტად ემუქრება ახლა ჩვენს ქვეყანას. მე ვგულისხმობ იმას, რომ კონფლიქტურ რეგიონში, სამხრეთის რეგიონში, ასე ვთქვათ, ჩათრეულ იქნა საქართველო და მე ვფიქრობ, არავის არ აქვს არანაირი გეგმა ამის თავიდანაც. ეს უნდა ვთქვათ, რომ სუსტი მხარეა ყველა სუბიექტის, ვინც წარმოადგენა თავისი პროგრამა. მაგალითად, დღესავით ნათელია, რომ საქართველოს სჭირდება სანაპირო დაცვა, მაინც ერთი კატერიც არ აქვს. რა? საჰაერო ძალებიც მოსაწესრიგებელია. 2008 წელს კონფლიქტის ადასტურებდა ამას და რატო არ აქვს, მაგალითად, სამხედრო საჰაერო შტაბი გაუგებარია. და ბევრი რამ მოიცხოვს გადახედვას, მარტო იმ მიმართულებით გახედვა, რომ კარგად ვიმუშაოთ და დავამარცხოთ სიკარიბე, როგორც ჩანს, ეს ქვეყანა ასეთი არ არის. გაგებით, რომ მხოლოდ ამ სფეროთი ვერ შემოიფარგლებით, როგორც ჩანს, ვერ ასრულებს. საქართველო ვერ გახდება დანია და ისლანდია ამ გაგებით. ეს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო აძლიერებს ნატოსთან ურთიერთობის ვექტორის აუცილებლობას და ასე შემდეგ. მაგრამ ამჯერად მინდოდა თქვენი ყურადღება მიმეპყრო სწორედ იმისთვის, რომ არ აღმოსვლეთ იმ დღეში, როგორც 2008 წელს, როდესაც სამხედრო დოქტრინაში რუსეთი არც განიხილებოდა როგორც საფრთხე საქართველოსთვის. ის პროგრამები, რომლებსაც წარმოადგენენ სუბიექტები, ვიმეორებ, გავლენიანი სუბიექტები, ამის ეჭვს აღძრავს. მაგრამ